ჩოპერი დამათრევინე, ჩოპერი. ვეჩალიჩევა ჩოპერი დამათრევინეო. ეს ბებერი მგელი ეს. ვინმე გამოდით ისეთი უკვე ვხედავ ასფალტზე გაგლესილს. არა, დავათრევინებ და ვასწავლით, აუცილებლად ვასწავლით. მე ვიქნები ეგ კაცი, ვისაც დაბრალდება ეს ყველაფერი. და ეს. არა, მე ფრთხილი ვარ შეჩემა, მოიშვილი იყო. არა ვარ ვიცი რომ. აი ეს კადრები გავა მერე იმაზე. ნეკროლოგთან ერთად. ნეკროლოგთან ერთად. ჯვარი გეწონოს ძმაო, მე თხელი ვიყავი, ფრთხილი ვიყავი. Привет, წალო, привет, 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 привет. რა ლამაზი ხარ? ეს შენი ხელის გაგრძელებაა. ეს ჩემი ხელის გაგრძელება. ბიჭო, როგორია უმოტოობა? მოდი შენც იცი. აუ, პიზდეცი. ხო არის ცრემლნარევი ცხოვრება? არ გესიზმრება? მისიზმრება კი არა, აი დრაგონი რო გესმის, აი მერე დავაი მინდა რა ბლյად. ის თავისას რო ვაწვები და მივაწვები. ჩვენ რა გლოვა გვაქვს ძმა, გვაცადე. ხო და მერე გაგვაკატაებ? მარასვისა. უი შეგენაცალო, რაში გაყიდი. დაგვასიგნალებინებ კიდევაცა. უ მაგარი არისო. ჯანო სულ ყლეში კიდია. მაგრად. აი მაგრად. ჯანოს თავისი პორშე ყავს. ჯანოს ბიჭო არა უშავს. ამ სეზონზე რეალობას თვალი გაუსწორო და ხვდები რომ ტრაკი არა მაქვს ყიდვის. თუ ვინმე მიყიდით სამს. სამ ცალს. ერთი ბეგალას და მთელი კარგად მოვიქცევი, ვიყიდი. კარგად თუ მოიქცევი იყიდი? მოიქეცი მერე კარგად. მე კარგად ვიქცევი და მაჩუქეთ. მეგობრებო, ვაფშე არ ვიტყვი უარს მოტოზე. კომპანიებო, მოტოს კომპანიები არ ყო, ბაიკლენდია მარტო, ბაიკლენდი მაჩუქეთ რამე. და ტატუს გავიკეთებ, აი ესე დავიწერ ბაიკლენდს. აქ. აი ესე დავიწერთ ბაიკლენდს. ოღონდ ისეთი მოტო, რომ აი ინდიანები რო გიდგათ, ან BMW რო გიდგათ თრეველები. აუ იმ დღეს დედაენის ბაღში გაიჩნდა კამანდა, სიმონ რამდენ ერთი 30 აი MC იქნებოდა. სამწყიებულ კამანდა მზე როგორც გამოანახებს ეგრევე. ქურდების სხადნიაკი კი. ვა, მაგარ კაცა. ვარჯიშზე იყავი? სხადნიაკი გამახსენდა შეჩემა იმდენი იყო. MC იქნებოდა. ძმა, რატო ხარ პირსახესით? სპექტაკლია შეჩემა. უნდა გავიწუწო დღეს. ო რა სექსუალურ კადრს დაგადებ ამაზე? წუწი, წუწი, მონტაჟ მაგარი ძალა აქვს, მოიშილი იყო. იმ დღეს ცეცხლები დაგადე აქ, წინა ვიდეოში. ესე რომ ჩამომდის სინკის ოთები. მაგდენი თესლობაც არ შემიძლია ეხლა, მაგდენსაც რომ მოინდომებ. ეგ მობილურსაც აქვს ისე, ოქლები რო ჩამომდის. აა ჩამიჯვეს ეგრევე მონტაჟ, მობილურსაც აქვს. ამიტომ ნახე ბეგალას რა უყო, ხო ხედავთ ეხლა ბეგალას? მასწავლის ჟორა. კი, მე გასწავლ. აი ეხლა ბეგალას კამაზი გაიტანს. აი იმედია გავაკეთე. იმედია ყლეობა არ გითხარით რაღაცა. ამ პირაქ რა ცუდად დაცინა. როგორ დაცინი? ამას შევანელებ და ჯოჯოხეთის ხმას დავადებ. ვენოკები სად ვა ვა ვა. კაი გერა მითხრა, ვენოკი არ მიყიდია არასოდეს. ბეგალა არა უშავს. გასწავლი ძმაო, გასწავლი. 10 წლის შემდეგ. 10 წლის მერე შეჩემა მუხად გვერდში თუ კალიასკით რო გამოგორდება სახლიდან. ბიჭო, ფეხით ვერ დადიხარ, მოტოციკლეტი რო ვერ დავდივარ, იმიტომ მინდა შეჩემა. მოპედი მაინც ვეღარ დავდივარ ჩხირათა. ჭამე რამე. ჟორიკა ჰუმანურიოა, ხო იცით? წეღან ესეთი კითხვა დამისვა ბადრი ბეგალიშვილმა. აი ამ პიროვნება. აი ამ პიროვნება. აი ეს კამერა რო გამივარდესო. რას იზავ? მე ვუთხარი ჰუმანური ვარ თქო. მაქსიმუმ გულმა მხიოს თქო. მაგრამ იმედია რომ ეს კამერა არავის არ გაუვარდება. თავთა! ვისი დაბადების დღე იყო გუშინო? აი ეგ წავა ეხა happy birthday to you, happy birthday to you, happy birthday dear გიორგი, happy birthday to you. კიდე 39 დაგეკეცოს. ნახე რა თესლი კომპლიმენტი იყო. და დღეს, აი დღეს არის იმედა არაბულის დაბადების დღე. და სად არის, როგორ არის ერთი მითხრა. Тракში წიოწმერი. პა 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 პა. Где он? В этом, в Америке? В Америке он гуляет в Америкеში. А чем он занимается? Я не могу сказать при камере, но А, догадайтесь. Догадайтесь, чем он всегда и занимался. კარგი რა, ნიკა. იმედ ძმაო, თუ შემთხვევით უყურებ, ეჭვი მეპარება, მაგრამ მაინც. მაგრად გვიყვარხარ, მაგრად გვენატრები, შენი სიცილი გვაქვს. ეს ხმები რო აღარ დადის ეს ხმები, რა ვიცი. გულში ხარ. იმო არის? იმო რეკავს უპასუხე. იმო! იმო რეკავს. იმო რეკავს უპასუხე. ხო და იმოს უგზავნი, ხო ეგრე გავიგე. იმო, აბა რა ხარ ბიჭო? რა ხდება? ეგეთი დებილი რო იყოს, რო ტყუვდებოდეს, ხო? ეგეთი ესე იმედა, ეხა ალბათ სადღაც ტეხასის შტატში ტრასაზე დგას და თოვლით ტკბება ან რაღაცა ეგეთი. იმედ გვიყვარხარ, გვენატრები. ტუტორიალი ჩაატარე ნემსი დუმაში როგორ უნდა გააკეთო? ზოგადად მართლა ხალხმა იცოდეს, მოიქცე. ანუ დუმა არა, ეგ არ გვინდა. დუმა იყოფა იმიტაციებს არა ვარ. ჯვარედინად და ზედა მარჯვენა კუთხეში. აი ესე გაყავი და ზედა მარჯვენა კუთხეში სადაც გინდა ჩაართე. სულ ცოტა ხანში ხო გაიგეთ, წვეთში ერთს კი ინფორმაცია თუ ვინმეს ნემსის გაკეთება გინდა, დუმა გაყავით ესე და ზედა მარჯვენა კუთხეში. თუ მან ზედა მარცხენა გააჩნია რომელ დუმაზე უკეთებ. მარჯვენა დუმაზე ზედა მარჯვენა, შენ რა იყო? მარცხენა დუმაზე ზედა მარცხენა. გაჩვენებთ მოძმანას ტრაკზე როგორ წავიდოდი. ეხლა გაჩვენებთ ვაიში. მოდი ვაიში ღიათ რა. დავაი. აიცა, რა შვები? აუ, გაგიჟდი ბიჭო. ვერ მოძრაობს კაცი. აუ, ჩააძაღლეს. რა ბარნეულში იყო, მე მგონი მოტკნეს ბოლოს. აიტა, მაიტა ნემსი კაცო. შოთია იღებს ეხა. ვინც ნახეთ მე შოთიას და ლევანას პოდკასტი, პირველ რიგში მადლობა. ეხა გონში არ არის ამას რო ისე იღებს რა. ბაბუის სულს გეფიცებით არ იცის ხო და ეს მათხოვარი ხო იმას შვებოდა რომ დანამაჩუქეთ და აუ შიქ ხო არა მართლა ბიჭო? ხო და დანამაჩუქეთ აუ რა მაგრად გამიწორ არ მიშოპი შემეხმიანა უნახავთ არ მიშობს ეს ხო და შენ ძმასო არ ვაწყენინებთო და აუ მაგათ ვენაცვალე ბიჭო. მაიტა დროზე. მაიტა მამაცეკიო მომე. შიქ ხო არა მართლა მაჩუქეს ბიჭო? კი ახალი ვალა აბიბი მართლა? კი. შენი ხო არ ჩადა შეთესლოში? შენს ცოცხლის პიცა ვარ რა. ვაფშე ახალია? ვაფშე ახალია. შენი მანახება? განახებ ეხა. ეხა სახლში მაგ და რაღაცა ხო არა გათევზვას ვიღებ, ეხავე განახებ. ბატონო. ვაი. მოხვედი ოქრო. აუ უყურე აი მან ბიბლუსის გვერდზე სადარბაზო შემოდის, გრძელი დერეფანია რა, გრძელი დერეფანია და ბოლოში გადაღება აწერია და მაკარში შემოდი რა. ჩემი დედეს. გახსენი, ჩემსაც განახე, არ არის. მანახე შენი ფეხებზე რკიდია ბიჭო. აუ ნახე რა, მათ იმენა ნერვებს მიშლის. ხო არ შემიცვალე შენ. არა თქო, არა არ შემიცლი. მადლობა ბარბარე. აუ ჩემი სად არის? ამისი ეჭვიანი მეგობრებო. მანახა ბლა ერთ ნაკაწრი არ ქონდა ჩემ ახალდანაში ჩემი ისიც ყავა. აჰა, ჩემი. მანახე. აი ჩემი. ეს არის ნათრევი. მე ვიცი ნათრევი როგორც არის, მანახე აქ სპეციალურად მეტყა დავადი რომ თესლმა არ შემიცვალოს. არა, ეს არ არის ძველია, აი, რაღაცა რომ ვაკეთო. ვაი დე ჟორა. ვიცი რა დე. ხო არ ცარიელი. აა. აუ ხო არ ხარ რა მაგარი ტიპები არიან ბიჭო. არა და პროსტა ვთქვი, იმედიც არ. რაღა პროსტა თქვი შენ მუხმოდრეკილი არ მქონდა. მუხმოდრეკილი ევედრებოდი. ხო, მაგრამ არ წარმომედგინე რომ მომცემდნენ შე. ვარა მაგარია ჩემი დედა. ბიჭო. მოდი აქ რო მოდი. აა როგორია? ჩემი სისკი ხავალ ეს რა. всё დაწყნარდი? თან ზეთებშია სულ ზეთებშია. ჟორიკა მოვიდა, მოდი ძმაჯან, მოდი, გათევზვა უნდა ჩავწეროთ. რაფერა ხარ? ხო არა ხარდაო, გამარჯობა. ჩემი ძმა. ბიჭო, კაროჩე რა, აუ მევასა კი არა, შეჩემა ეხა პროსტა აქ რო იყვნენ. ჩემ ვაფშე დაიმახსოვრო რომ კაროჩე ძმა ვარ და რაღაცას რო ღირ ეგრე არ პროჩი. მაგარი პროჩი არ მოიცავეთ, არ მაცლებს და რაღაც ორი გააკეთეთ ხოლმე. დასამატებელს დავამატებ, პრობლემა არ არის. აუ, ჟორა, ეს რა გააკეთე? აი, ხო, მოკლედ სულ პამიდურის დაჭრაში და კიტრის დაჭრაში რა. არ მიშობ, მადლობა მართლა ძმა რო გამიხარეთ. მადლობა მოუხადე ჩემმა გვირა. შენც აგერ არის. ძალიან დიდი მადლობა. ოღონდ აი მთელი გულით ვიძახი, რომ აი რამდენი წელია უკვე იცი მინდა? მართლა ვიძახი. განა ვერ ვიყიდი. პროსტა ვერ მოვახერხე, მაგრამ ძალიან გულით მინდოდა. მაგრამ რახან უფასო პონტი გაიშლა. მართლა დიდი მადლობა, აი ძალიან მაგარი საჩუქარია. ყველაზე თესლი ბრენდის ლიფტი იცოდი? ხლებენ? ნახე, ნახე, ნაღდი კლებენებია. დორიან პორტრეტი ვის დაახატინე დორიან. ისე ვარ. ვლად სასაკულა. ნე, ნე. დრაჩიკულა, დრაჩიკულა, დრაჩიკულა. მაგაში თქვა. რამდენი ათასი. უთხარი სიმართლე ბიჭო. აა რა გაგიკვირდა ბიჭო 50 გაგამხეს. 51 საათი. რა ლამაზობა, კი. კაროჩე კადრს მიღმა ეხა ვერ ხედავთ, ვიცი, მაგრამ ხმა ხო გესმით ხო და King David-ის სახურავზე ამოვედით, ხოლო რატო ამოვედით? მაგას მალე გაიგებთ ქას ქას ქასა ქასა ქას ქას ქასა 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 ქას. აუ რა ლამაზი პანორამაა. მე დრონ უკანზე ვდაბლობ. დრონზე, არა, ბიჭო, რომელი დრონია? რომელი? სამი, სამი უიმედე რა, მეტი სადარდებელი არ მოგვცეს მაშინ. ვაუ, King David-ს მართლაც საოცარი ხედი ქონია. ძალიან ლამაზი. შენი განლაგების პუნქტი. მე აი აქ უნდა ჰაერში ვარ, ხო აშკარად? აი აქ უნდა განლაგდე. პიზდეც? აი აქ. ბატონო რეჟისორო. თანარეჟისორი. ბატონო თანარეჟისორო. თორე რეჟისორი გაგვიბრაზდება. ბატონო რეჟისორი ჩემოვა. ბატონო თანარეჟისორო. გისმენთ. რა გვინდა აქ? მოკლედ, აქ გვინდა ძალიან მაგარი რამე. ხო. კარგმა ხალხმა და ჩვენმა გუნდმა, პროდაქშენმა Happy Dreamers-ებმა გადავწყვიტეთ გადავიღოთ ძალიან საინტერესო და სახალისო კომერციული ვიდეო რგოლი. სადაც მთავარ როლს, ანუ ჩვენი კომერციული ბრენდის მთავარ გმირს თამაშობს თქვენთვის ყველასთვის საყვარელი ადამიანი, ეხა არ შევაქებ და არ ვადიდებ და ეს არის ჩვენი ფინალური ლოკაცია, ჩვენი ვიდეო რგოლის ფინალური მომენტი იქნება აი აქ გადაღებული, ოღონდ ეხა რა იქნება, როგორ იქნება, ამას არ მოვყვები აქ რა, მერე როდესაც უკვე დამონტაჟდება ვიდეო რგოლი, შენ შეგიძლია ბლოგში ბოლოს აჩვენო ეს რგოლი და ყველას გაუზიარო. მანამდე ამ ყველაფერს ვერ გავუშვებთ, მანამდე ვერ მოვყვებით. ანუ ეს ყველაფერი რო გადის მეგობრებო, თქვენ უკვე იცით რაზეა საუბარი, ჩემგანაც იცით, ზოგადად იცით. პირველი ქართველი სუპერგმირი, ყვითელი მუხტი. დან და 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 დან დან და დან დან და დან დან და დან და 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 დამ და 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 დამ და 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 დამ და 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 დამ დან და დან და დამ და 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 დამ დამ დამ. ეს ხო კაი ეფექტია. კი, სასწაული. კაროჩე, აი ესეთი დერსკი სუპერგმირი გეყოლებათ. ძალიან მალე მეგობრებო, ქალაქი წყნარად დაიძინებს. მნიშვნელობა არ აქვს ვინ ხარ, დედაბერი, პატარა ბერი, დიდი ბერი. დამნაშავე თუ არა დამნაშავე, მე მაინც მოვალ, ისე სწრაფად მოვალ, გაქხდი, გაკოცებ და გამოვალ, ვერც მიხვდები, იმიტომ რომ ელვასავით სწრაფი ვარ. ყვითელი მუხტი. ზმორო! მარველ! გამაგრდი! დაგეძრა. გისი! შენ ვაფშე არც გირეკავ ძმა. ვაფშე კონკურენტადაც არ გიყიყვავ ძმა. ტარარარა ტარარა ტარა. ხვანაშვილიძე რო უშვებთ ამ კადრებს. აი ეს ემზადებოდა საწყალი საწყალის ბოლო სცენა იყო. მაგრამ არ ეგონა რომ თოკი უმტყუნებდა. ბაიკერო აუდიტორია. იცნობდეთ და გიყვარდეთ. Breakout-ი. ნახეთ რა სილამაზე მატულეს. ნახეთ რა სილამაზეა. მე ხო იცით რომ ჰარლები დიდად არ მევასეა, მაგრამ კონკრეტულად ამ ჰარლიზე ამბობენ რომ იდეალურიაო. მე ვიჯექი ეხა. რეკლამის გადაღებაა, როგორც მიხვდით, გრძელდება, ხო და მე ვმართავ რა ამას და 1 და 9. აუ! ტრასაზე ჩავიდე? აი მითუხთუხებს მთავარი გმირი. აბა ცოტა ხმა გაგვაგონე. აუ, გაიმენა, ნუ მიკეთებთ ესეთ რაღაცას, ჩემ. აბა ემოციები. აუ, კარგი რა, რა კარგი რა. დიდი პაუზის შემდეგ. აუ, აუ, აუ. გიორგის მონტაჟი. ჭღავილის ხმა. აუ, კარგი რა. იო, აპატიე ძმა, აი 5 წუთით დაგვაგვიანდა რა. არა უშავს, აუ რა კარგობა, რა თორქი აქვს, თო, რა კაი თორქი აქვს. ჩემი VTX-ი გამახსენდა. არა უშავს. აუ რა კაი თორქი ჩვენ მაყურებელს შენი ცრემლების გვჯერა რომ ყველაფერი ხო წყნარად ვიარ, ხო არ ინერვიულებ? კი, ყველაფერი ოქეი. ხო ნახეთ პოდკასტი. ზურა ბატონმა გაფრენონა. ხო გეუნებოდი გაფრინდებიანო ეგ ამბავია. ამევედით. გამარჯობა. ეს ოქრო ხალხი. დავით ბატონი, შეგენაცვლო. რა მაგარი რაღაც გაცვია, აი. რაც მაცვია. ვა შეგენაცვლო. ილოტისა. ნო, ძალიან მაგარია. რა გეგმებია აბა ზურა ბატონო მითხარი? ამოვლენ ეხლა. ხო. სკაიმენები. სკაიმენები, ხო. ხო, ამოიტანენ მოწყობილობას რამე რომე და აი მთიდან დაეშვებით რა. აი ეს გზაოა მანქანით აგიყვანთ. აიტანთ პარაპლანს და იქიდან დაეშვებით რა. ვახ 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 ვახ. და აი ეგ გადმო მთელი თბილისი და ზემოთ რა და მაგას შეუძლია ნუ მოკლედ მაგარი ზემოთ მთავარი არ შეგეშინდე. ეგ წივილ კივილს აზრი არა აქვს ხო? მეგობრებო, არხის გაუმწერლობელ კაი ხარ. რა მაგარია. შენც უნდა იფრინო? უნდა ფრენა, მაგრამ სუბუქია და 13 წელს. ხო, 20 კილო, 20 კილო. 25. 25? ეგ დასაცმლიანად. მაგრამ მაინც ამ ნაჭერს როგორ ენდობით ჩემამდე? გაჩერდი ბიჭო. ნუ ეუბნები ეგ. ეს გადაიყენა. ძალიან კაი იქნება. მოვხიო? იაბანი! აუ, ხო არ გადაო, ბიჭო. ხო არ გადაო. სადაც გინდა იქ მე გენდო, პროსტა რესკი რაღაცები არ აკეთო გეხვეწები. ეი! ვაიმე ფერდი! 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 აუ, როგორ ასწორებს, ხო არ გადაო. და ეხა ვიძენი ნაკადებზე რასაც ამბობ. ბაზარი არაა წვეთში. ე ჰე ჰეი! ჰე ჰე ჰეი! ვაუ! აია. და ესე რო 100 კილომეტრს დაფრინავ, ანუ ღამე რა კარგად გძინავს, წარმოიდგინე. ეს დასწავლო და შემდეგში მერე თვით დამცადო, მუდაური ის. დავაი მაგის დედა ჩათირე, დავაი. აუ, როგორ ასწორებს, ხო არ გადაო, ძალიან კარგი. ეხა ნაკადებს გრძნობ შენ? ნუ რა მაგარი. ნახე, ტურბულენტობა არის. ეს იყო ტურბულენტობა? ხო და აი. თვითმფრინავში უფრო საშინლად იგრძნობ. ხო, მაგრამ არის რომ აუ რა კარგობა. ეჰეი! სამშობლო მთებო, ჩვენი შვილი დაბრუნდა. მე ვედი ისევ და ისევ თქვენთან ვარ. ტურბულენტობებს ვგრძნობ. ვიძია ტურბულენტობები. ვაიმე რა მაგრობა. ვაიმე რა კარგია. გვემზადებით პასადკის. და გვემზადებით პასადკისათვის. აუ, იმენა დაჯდომაცაა და დაჯდომა. ხო არ გადაობ ეს რა მაგარი იყო, ბიჭო. ეს რა იყო? ილოცავ. მადლობა ძმაჯან, იმენა სუპერ, სულ მომნათლე ხო? და. აი ამას გაშლი. ხო. ნუ რამ ხელზეც გინდა რა. ეგ მიბმულია ასე რომ წყნარად იყავი, შეგიძლია გაუშვა სიტყვაზე. მარიამ, ისუნთქე მარიამ. ესა? ესა? ველოდებით ახლა არ დაუბერეს ცოტა. ესა.. დასაწყისი, ესე რომ ვთქვათ. ამ ფერდს ვიყენებთ ძირითადად სასწავლო ფერდი არის, ვინაიდან გაშლილი მდელო არის და მოსწავლეებისთვის ძალიან კომფორტულია. არც სიმაღლე არ აქვს ძალიან მაღალი. შემდეგში შემოგთავაზებ სხვადასხვა ლოკაციას. სიგნაღი, კახეთს გადმოვხედოთ ზემოდან. ზურა, ერთად წავიდეთ ყველანი კახეთს გადმოვხედოთ ზემოდან და გავართულოთ. ეს იყო უბრალოდ, როგორც მინდოდა რომ გენახა რა არის ზოგადად პარაპლანი. ანუ ეს შიტაი რო არ გვიფრენია რა, ჩათვალე რო არ გვიფრენია. ვაი დედა. კარგი, კახეთში მივდივართ ასევე, ვართ დაპატიჟებულები საავიაციო უნივერსიტეტის საფრენოსნო ბაზაზე. ო, დავითა შენ ვიდეოს, კი, თქვენ ვიდეოს უყურე და დაინტერესდი როგორც მივხვდი პატარა თვითმფრინავებით და მინდა განახო რა, რომ არ არის აუცილებელი, იყო ბაკალავრი, გქონდეს ბაკალავრი საავიაციო უნივერსიტეტი დამთავრებული და გქონდეს რაღაც უმაღლესის დიპლომი, რომ გახდე პილოტი. შეგიძლია როგორც მართვის მოწმობა აიღე მოტოციკლზე, როგორც მართვის მანქანაზე, ასევე შეგიძლია აიღო პატარა თვითმფრინავზე. 6 თვეში. 6 თვეში დაახლოებით და მე ამას ყველაფერს განახებ იქ. ზურა მოუნათლე და მეორე მე ვიყავი ბაზარი. ვარდო საენწე გიორგი მოუნათლე. ვეღარ გაძლევ ჩემმა სენსიტივურმა გულმა მოტოს გარეშე და უცებ გამოხდა საინტერესო საყვარელი ბაიკი, ოღონდ არა ჩოპერი. სტრიტია. BMW F700, ხო? ცოტა უცნაურია ჩემთვის, მაგრამ მერე გავაქეფი რეისერებ რა, ამისგან ძალიან კაი მოდელი გამოდის, აი ხა დაგანახებთ. ჩემი ჰამერჩიკი იცი და გვერდზე ეს უდგას, აი ეს საყვარელი კაცი არის. ხა მივხვდი რა მენატრებოდა და რა მაკლდა ბედნიერების პატარა ნაწილაკი. ღამე ალბათ 1-2 საათია და აი ეს აი მოტოთი გამოკატავება, ესე გაჩერება და პროსტა გაჩილვა მომნატრებია. მოვკატავდი დიღომში ჩემ მეგობრებთან, ეს არის ჰელმეტარიუმი, მაღაზია, სადაც ნუ საოცარი ხარისხის კასკები იყიდება და არა მარტო. თან გაჩვენებთ, თან კასკასაც დავითრევ. 900-იანი F700 BMW. აი ეს კი არის ჰელმეტარიუმი. შიგნით ხედავთ კასკები არის, ასევე არის დერსკი კაფეც. ნელ-ნელა შევაჭრათ. აქ რო შემოატასავებ, ორი სივრცე არის. არის კაფე, რომელშიც პიზდეცი კიშკები კეთდება, მე როგორც ვიცი და მაგისთვის მე აუცილებლად მოვიცლი გვირდებით, იმიტომ რომ იმენა განთქმული ბურგერი და რაღაცეები არის, მაგრამ დღეს cheat day არ მაქვს. ამიტომაც ძალიანაც მინდა ბურგერის შეძელვა, მაგრამ ვერ შევიძენ, იმიტომ რომ უნდა დავარღვიო ჩემი სხეულის 10 მცნება. Cheat day რომ ექნება აუცილებლად მოვალ. და უკან არის ეს პონტი, სადაც ჩვეულებრივად კასკები ამბები, ეხა შევაჭრით და განახებთ ყველაფერს რა. ძმას ვენაცვლე. გამარჯობათ, გამარჯობათ. როგორ ხარ? თავად? ამ სიგრირეში რა კარგად იქნები, შენ ხედავ, შენ გარეთ 700 არის გრადუსი. მოკლედ, აი ეს სილამაზეები აქ, ეხა მე ხო ნახეთ რითიც მოვედი. აი ჩემი კასკა. შენ როგორც გენიოსი დამცოდნე, ამ კასკაზე თქვი რამე. რა გინდა, მშვენიერია რა. ხო? უბრალოდ ამას თავისი ადგილი აქვს რა. თავისი მოტოციკლი. ხო, ბაზარი არა. ეგ ამბავი. ანუ რაც მითხრეს ეგეთი დერსკია მართლა. კი, შოე კაია ნამდვილად რა. ხო და აი, ოპა, ოპა. ნუ რა თქმა უნდა. ძალიან დერსკია პროსტა რა. ჯერ დავიწყოთ იქიდან რომ BMW-ს ფერებია, ხო? შენიც BMW-ა, ხო? იას. ეგ არის. ძალიან ლამაზია. ძალიან. ჰოპ, ჰოპ, გაჩეინჯდა ამით. так, მითხარი ვინ არის ეს რა არის? ეს არის შარკი. შარკი, აჰა. არის კარგი. და რაღაცა ყველანაირად დაცული მისული, კი, რა თქმა უნდა, თავის სერტიფიკატით, ამბებით, როგორც ხდება ხოლმე, ასე რომ თავისუფლად შეგიძლია დაიფარო. იმ იმედით, რომ არაფერი მოგივა არასდროს. ჯვარი მეწერო. ხო, რა, დაიფარე მანგელობზე მოხვდება. თან ესე ინძვრება, ხო, რაღაცეები, თუ რაღაცა ამას აძრობ, როგორც მივხვდი, ნიღაბს ეს აძრობ, შუშა ესაა. კაი, ისე ამითხარი, სხვა კასკა ეს იმენა სუპეროიდი არის და მადლობა ძალიან დიდი იმენა. დაცული კაცი ვიქნები. ეხა გადავავალებ თვალს ამ სილამაზეებს, მეგობრებო, შეხედეთ. ფასის კატეგორია საიდან სადამდე თამაშობს რა? 360-დან იწყება. ხო? 1260. 1260-მდე. ნუ კასკაში ხო ხვდებით მეგობრებო, ფულის დაზოგვა, ანუ ჯობია რა ვიცი რაღაცა და ტელეფონზე დაზოგოთ, ზმანზე დაზოგოთ, რაღაცა საჭმელი მოიკლოთ, მაგრამ თუ ორ ბორბალზე ჯდებით, კასკას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მე ნუ მომბაძავთ, იმიტომ რომ მთელი ევროპა იმით მოვიარე, რა ქვია, კეპკა მეფარა, მაგრამ ეგ არ არის სწორი საქციელი. ანუ მე არა ვარ მაგის სწორი მაგალითი, მე ჭკუა ვისწავლე, არ შეიძლება, ამიტომ ეს კასკა არის უპირველეს ყოვლისა. გააჩნია რა ტრანსპორტი ყავთ, ანუ თუ სპორტია, კიდე აღჭურვილობასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იქ ზურგის დამცავი რაღაცები და მოკლედ რა, ნუ ეხ ჩემი სტრიტი არის, ამდენი რაღაცები არ მჭირდება, მაგრამ კასკა უპირველეს ყოვლისა. კონტროლის პონტი რო არის ხარისხის. რა ქვია მაგას? დოტი და ეს. დოტი. აქ ყველა ეგ თემა არის? ყველა ეგ თემა არსებობს. ანუ ვაფშე ყველას ხარისხის ბეჭედი აქვს დარტყმული რა. რასაც ელემენტარულ ნიმუში ნახავთ, უხარისხო არაფერი არ იქნება, ყველაფრის თავის ხარისხი აქვს. იმენა ატვე ჩაიბართ ეგ პონტი აუცილებლად. ძმანებიც არის ხო რაღაცები? კი, კურტკები რაღაცები. გებენები. ტეღან იმას შვებოდით? უყურეთ. ეს რომ მოვედი პირველი შევამჩნიე, ვინც ჩემი ძველი ბაიკები იცით, ეს ძალიან ცნობილი ზარია იდეაში, ბევრ ბაიკერს აქვს ხოლმე, აწერია Never ride faster than your angel can fly. ვიღაცები გასაღებებზე კიდებს ხოლმე, მე კიდე ქვემოდან მქონდა ხოლმე დაკიდებული. ეს იცი რა ამბავია? გრემლინის ზარები. ეს გრემლინი რა გაგება არის? არის ესეთი ლეგენდა ამერიკაში, ერთ-ერთ გზაზე. ხო. ბოროტი სულები, გრემლინები, ეგრეთ წოდებული, ხვდებოდნენ ბაიკერებს და აქცევდნენ. ანუ მართლა ჯერ ეგ არ ვიცოდი, ხო. ერთ-ერთი ვიღაცა კაცი გლეხი თუ რა მნიშვნელობა აქვს, ბაიკერს დახვდა და გადასცა ეს ზარი. ხო. უთხრა რომ ჩამოკიდეო და ხმა რო რიკინებს თუ რავი. ხო, ბაზარი არ. ზარი რა იმაში. ზარი აფრთხობს ამ გრემლინებს რა და მაქედან წამოვიდა. ყველა ბაიკერი კიდებს ან გასაღებზე, ან მოტოციკლეტზე, აი ამ ზარს რომ გრემლინები უი, მე კიდე პროსტა ლამაზი აქსესუარი მეგონა. არა, ბატონო. კარჩე, ხო, ბაიკერებო, თუ რაღაცა ესეთი დაინახავთ, აწი გეცოდინებ. ხო და მე მგონია რომ საქართველოში გრემლინები გვეყოლება და შენ დაცვა ხო და გჭირდება. ბიჭო, კი დამჭირდება, მაგრამ სად დავკიდოთ ხო მაგას ამბობ. ჯიბეზე, რა ვიცი. დავიბრუნო ისევ გრემლინი. მადლობა ძმაო, დიდი. არაფერს. მე ჩემები ყველა გავაყოლე ახალ პატრონებს. ელაპება შემოდგომისთვის ბევრი აქსესუარი, ხო. ფუტრები განახლდება. ასე რომ ყველაფერს გაიგებთ ჩვენი სოციალური გვერდიდან. რომელსაც მიუთითებ ეხა აღწერაში ყველა პონტში და მისამართიც ერთხელაც თქვი რომ მარტივად მოვაგროვ. 79. ჩვენს გვერდზე არის Land Rover და Jaguar. აი სმართებს რო გამოცდებით რა. ვისწოლი სმართი რო არის იმას რო გამოცდებით, მოდიხართ არის Land Rover-ის ცენტრი და ეგრევე დაინახავთ ლამაზი გამწვანება არის. და კაფეც არის და მაგ კაფეზე პიზდეცი ბურგერები აქვთ რა. ესე მსმენია მე. და ამბობენ კიდევაც, რომ ჩვენზე მაგარი ბურგერიო, ბარე ორს არა აქვო, ხო და ჰოთ-დოგი არა ბურგერი, ჰოთ-დოგი ანუ სასწაული რა. ნახე რას მიკეთე, ჩემი ჰოთ-დოგი. თუ არ მოგეწონებათ, არ გადაიქნით, აგერ მე ვარ და თქვით რომ აი კვარა მეგე. დღეს დიდი დღეა, უნდა გავიგო ჩემი და მარუსას შვილის სქესი. მაქვს საფულეში ეს ქაღალდი, ზედ სქესი წერია, მაგრამ არავინ არ ვეკარებით ამ საფულეს. სპეციალური პროფესიონალი ადამიანები, ვისაც უნივერსიტეტი აქვს მაგისი დამთავრებული, ამოვლენ და პატარა პერფორმანსს წარმოგვიდგენენ, სადაც გავარკვევთ თუ ბიჭია თუ გოგოა. ამ ყველაფერს თქვენ რა თქმა უნდა ამ პროცესებსაც ნახავთ. ნერვიულობ თუ არა? კი. ცოტა არის ნერვიულობა. ყველაზე კარგი ისაა, რომ აუზიანი სახლი ვიქირავე და კაცის შვილს პლავკა არა აქვს ჩემს გარდა. მხოლოდ მე აი ესეთი პლავკით ჩავედი და გადავივლე. შოთი. პლავკა რატო არა გაქვს? არ ვიცი. მე მაქვს მანქანაში. რატო არ ბანაო? ბიჭო, აუზიდან მოვედი. ფსონები დავდოთ. ვინ რას იტყვის? ვის რა გონია? ხო. შენი ფსონი. ბიჭია თუ გოგოა? მე რაღაც ბიჭი მგონია მაინც. იმიტომ რომ თავიდან მე ბიჭი გამეფიქრა, როგორც კი გავიგე, რომ რსულად ვიყავი და რატომღაც ბიჭი მგონია, მაგრამ ზუსტად არ ვიცი რა, არ მინდოდა ეხა ამის თქმა, იმიტომ რომ არ ვიცი. მაშ ბიჭი ერთი. აა მე რაღაცნაირად ბიჭი მგონია, მაგრამ ისე გოგო უფრო მინდა რომ იყოს. მაგრამ გონია ბიჭი. ბიჭი ორი. მე გოგო. გოგო ერთი. გოგო. გოგო ორი ორზე. ბიჭი, უოჭველი ბიჭია. ბიჭი, იმის ვიცი, დილიდან ხვენებს იჭრის რომ ბიჭიაო. კაი, ოთხი ორზე, ხო ბიჭები? შიგნითაც ოთხი. ხო, შიგნითაც მე გოგო მგონია. ოთხი სამზე. კაი. ვაგრძელებთ ექსკურსიას. ძვირფასო მამა და დედა სადა ხართ? ბიჭი გონია თუ გოგო გონია? მე თუ სიზმარი ამიხდა ბიჭი უნდა იყოს. ბიჭი. ხუთი. ბიჭი თუ გოგო? გოგო. ხუთი ოთხზე? გოგო. 5 ნიჩია? კაი. ისე მინდა რომ გოგო იყოს. გინდა რომ გოგო იყოს? ოკეი. ნიჩია, 5-5-ია. დარჩენილია ნახევარი საათი. ნახევარ საათში ამოვლენ ანიმატორები და გავიგებთ. იზო ბებო, მარუსა და მე აქეთ ვართ. დინამიკები ჩაართეთ და ხალხი არის მოლოდინში. ანიმატორებო, სად ხართ? აი ხა ამას თუ უყურებთ, თქვენ გელოდებით. როიცოდეთ, გელოდებით თქვენ. მოიცა ის რამდენი იყო? ხმათა უმრავლესობა. ისა ფრე არის. ხო, ესე იგი ნახევარი ხალხი ფიქრობს, რომ გოგო არის, ნახევარი ფიქრობს, რომ ბიჭი არის და ხო, რა, არც ერთმა არ გაიმარჯვა. ისევ ანიმატორები გადაწყვეტენ, ვინ გაიმარჯვებს. კოსტამ და შოთიამ გადაწყვიტეს, რომ ქართველი გრუზინები ვიყოთ ბოლომდე უზარმაზარი სუფრაა, მაგრამ სამწვადეო ჩავიდნენ და სამწვადე იყიდეს ხალხო და ეხა გაიხედეთ ერთ და განახებთ როგორ ტილაობენ იქით. აი იქით ხედავთ, მამაჩემიც ჩაითრიეს, ოსეფაც ჩაითრიეს. ავი მათი არასწორი როგორ მიდი შოთი. ყველა კაცი ხორცს აკეთებს. რამდენი იყიდეთ? რამდენი კილო იყიდე? მეგობარო. თორე 3 კილოს არის სამხელა პაჟარი? Не учи ученого, ладно, брат. შეიძლება ვის ელაპარაკებ და გავიცდა? სანში დაიკლა პირველი მწვანე. ეს არის მწვადოლოგი, სიმონ, მწვადცოდნე რა ვიცი. ჭამა ვიცი თორე. ესე ბუნებრივად გაქვს ნასწავლი? ხო. და კოსტა რომ მიუშვა არ გინდა? მაგას ვაკეთებ, პროსტა უმზადებ ძირს. აჰა, კოსტა მიცის შეწვა და იმენა. კოსტა დებია დაკლაპ. შენ? მე პროსტა ვუყურებ. მეზობლის ბავშვი ხარ. აი. კიდე კარგად. მამშივდათ ეგეთი ძალები. ღარ გინდოდა? არა, არც მინდა ბრა, ბიჭო. არც მინდა ბრა. ნა, სუნი კი აქვს ფანტასტიკური. გავზარდე რა მამო, გავზარდე რა. ვასწავლე რა. ყველაფერი მე ვასწავლე, რა იცი. ყველაფერი ჩემი სკოლაა ეს რა. ეს არის ქსნის მეთოდიკა. პუნქტი მეორე. ხერხი მესამე. აი ესე გადატრიალება პროცესში და რაღაცები. ყარსუბანში იღება ხორცი კიდე? არა, გავეგეტარიანელდა. ეს ხო იყავი თქვენ? ეს ყველაფერი. ფარახებს რო ჭამი ხო ხორცს რა გაჭმევ, ცოცხალი იყო. გახვიდე? რავი, მე მახსოვდა რომ არა, ჩვენი. ანუ მეც 4 წელია ამას ვეწევი? მერე გამოდი. 4 წელი ვიცი. ახალი დამწყებული. შენ უფრო ადრე ეწევდი ამას. შენ ადრე ეწევი, შენ დამაცხადებელი. იმას შეხ მარტო როზის იქ. ეული დედაჩემი. მარტო ძაბი დავქცევ. და ნაწვალები. დე. ეგრეა და. რას ისე ხდება? ბუშტები. რაზე სიტყვის? ალბათ. რა რა რა. გადავიღე რა ერთი ფოტო ამასთან. აი შენც რო დადგე. ხო, მე შენც რო დადგე. არ ნერვიულობ ვაფშე. გოგოა მამო, გოგოა. კვებით დავწყო. გოგოა ძმა, გოგოა ძმა. ნუ ბიჭი მგონია მე, მაგრამ ნახავთ ცოტა ხანში. რომელია? ბიჭია! გავაწყალებ ყურს. გაწინე ესე ძალიან. გავაჭიქე ბიჭი! ბიჭი! აუ ბიჭი! ჟორა! მადლობა. ო ბიჭი მყავს, ბიჭი. გილოცავ, ძმაო, გილოცავ. წავაგე, წავაგე, ბიჭო, გოგო მეგონა. მუჟიკი გოჩდება, ხო გაიგე? მუჟიკი უნდა გოჩდეს, ბიჭო. მუჟიკი და მუჟიკი გაიმაგრება რა. მარტო სანიზეები შტო. აი ეს სამახსოვრო აუ, მიდი, მიდი. აუ, ბოლომდე ვერ ვიცი, ორივე დამივიდა. აბა, შენ როგორ ყოფილა? აა, всё, არის გამძველებელი გარე. მეორე როგორც ფიქცებია ეგეთი სპეციალური. კაი თამაშია. ჩანს ესა? ფურცელი მანახე. ხო გითხარი, ეს იქნებოდა. დამოწმებულია ვიდეოში. ო თუ აღმოჩნდეს ეს რო გოგოა პროსტა ეგეთ ზმანები ევასება. ან ანიმატორები შეცდნენ, რა ვიცი. ან უნიჭო ანიმატორები ხატულია. როიდან რა არგუსანძირის გამგრძელებელია. დაიყავე, მუშაობ, მეგობრო. როგორც იქნა ბიჭი არ არის. პატარა დავით გიორგიევიჩ. დავით გიორგიევიჩ. რა ნინარმალი იქნება ბიჭო. დავით გიორგიევიჩი მოდის. გადაწყიე. რა რამაზე წავიდეს. ეს ოპერატორი კაცია. ოსებ, რა დარხეული მაქვს ქნები. აუ, ჩემ. ბიჭო, რა რა დარხეული? ჩემი ბავშვობა გაიქცე. არა უშავს, ისის გადარეული იყო ბავშვობაში რა. ხო იცი პრიროდა და ბიჭი გამდიხარი. ორივე გიჟები ვიყავით და ვაიმე რა გვისურვია. ნორმალი. როგორ გგონია ეხლა თუ ორივე გიჟები ვიყავით და დაწყდა. აი ჩვენ უნდა გადავიდეთ ბალახებზე. არა, ხილია, ხილიც არის. ხილი, ხილი. მაგარი ადგილი ქონია ძალიან. გაგეფრთხილებინეთ რაღაცას ვის აქტივობას გავაკეთებთ. ერთი უძგა აკეთებ. ერთი უძგა ფოტოს არ ვიღებ. არა, ამას მუსიკას დაადებს. ვილაპარაკებ. მუსიკა აცო. აქტიურ მუსიკას დაადებს და გამოჩნდება რომ მაგრად მაგრად ხმაურობ. ლაპარაკი საუნდს. აი ხა ისიც ეკოებს, ქალაქის ეკოებს დავადებ. ეს მონტაჟი რა. ისეთ აფექტში ვარ რომ ვერ აგიღწევთ. მადლობა ნომერს, მადლობა შენს ნომერს არ აწერს, იცი რა. მაგრამ მაგარია. რა ვიცი, ძმა, ოსეფას მე ვხვდები რა დარხეული მაქვს. მე ვინ დაიბადება ჩემ ბავშვობას რო ვიხსენებ, მანუსას მოყოლილი თავის ბავშვობაზე და ეს გიბრიდი იქნება. და ცხოვრების ახალი ეტაპი დაიწყო. Ela.